საფრანგეთის თავდაცვის მინისტრის ალან ჟიუპეს განცხადებით, საფრანგეთი ნებისმიერი პოტენციური ტერაქტისთვის მზად არის. ჟიუპმა მონპარნასის სადგურზე ბრიფინგი გამართა, რომლის შემდეგაც ფრანგმა სამხედროებმა იმიტირებული წვრთნა წარადგინეს, თუ როგორ იმოქმედებენ შესაძლო ტერაქტის შემთხვევაში. შვედეთის დედაქალაქში განხორციელებული ორი აფეთქების შემდეგ ევროპის ქვეყნებმა უსაფრთხოების ზომები განსაკუთრებით გაამტკიცეს. მისი მეთქმით წინასაშობაოდ უსაფრთხოების ზომები განსაკუთრებით ელისეის მინდვრების და ეიფელის კოშკის მიმდებარე ტერიტორიაზე გამკაცრდება.